მოგესალმებით, ქრისტე აღსდგა. გილოცავთ. ახლა ვფიქრობდი ჩემთვის, იმაზე მეტი რა უნდა გაჩუქოს ადამიანმა, იმაზე მეტი რა უნდა გაუკეთეს ადამიანმა, რაც ღვთისგან გაქვს მოძებული ცხოვრების სცენაზე, შენი როლი გაქვს და ეს როლი არის პოეტის და მაღალი, ესე ვთქვათ, როლი გაქვს და ესე იგი სიტყვით შეგიძლია აანთო გულში, ცეცხლი დაანთო გულში და გულები აანთო ადამიანების და სიტყვის ძალით შეგიძლია მართო ზოგადად პოეტმა მართო სამყარო და ძალიან ბედნიერი ვარ იმით, რომ მეგუნები მყავხარ და თელავი ჩემთვის არის ქალაქი, რომელიც იწყება მარიამით, იმიტომ რომ როგორც კი ხანდახან მხვდება ხოლმე რომ მივდივარ და ჩავივლი თელავს, მე ჩვენი მარიამი ცხოვრობს აქ ვამბობ. და აი ეს სიტყვა რომ ჩემად შემიძლია გიგულო, ეს არის ჩემთვის დიდი პატივი, დიდი სიხარული და დიდი მიყვარხარ გულწრფელად. ეს პატარა საჩუქარი სამყაროს მას გაგიადვილებს უფრო. მადლობა.